აუ ბიჭო! რა ვარ ბიჭი კი, ავი? რა ვიცი, მოწყენილი ვარ აი. რატო ხარ ბიჭი ვერ მოწყენილი? ბიჭი? რა ვიცი, რატო ვარ მოწყენილი და ერთი კვირა ახალი ამბავი არაფერი არ გამიგია, რა ვიცი. რა გითხარი მე რას ვაკეთებ ბიჭო აგარა მე? მამაწოდე იმზე სუჭური და რატო გიდებს თერჯოლაში მე მეცი აქ მოწიე ქუთაისში. ე მას მომისმინე მაგარი ამბავი გითხრა. მაგარი ამბავი გითხრა. ეს ბიჭო. ჟორჟიკიას ბოქში ბიჭო პატარა. ხო. პატარა რაღაც თვითონ მაგი რა გეიზრდება მე არ ვიცი. სასწაული ბოვში ენა. წილი გონება მაგ თავიდან მარტო ენა დეიბა და მერე გამეება ხელფეხი ეტყობა. შეგ გეთქა. შეგ რას ეუბნება მამამისს ეკითხება მამამისი ბიჭო რომ აბა თუ იციო მამაო რა განსხვავება არისო? რა განსხვავება არისო ქალსა და მამაკაცს შორის? მერე? რა სხვაობა არისო? ეკითხება და ეს ბოვში, ბოვში ტკაველა, ტკაველა ბოვში. მეუბნება რომ დედასო ხო აქო ფეხიო 36-ია. ხო. შენ ხო გაქვს 53-ია. ხო. მერეო ეს მამამისო, მერე იმ ფეხებს შორის არის ზუსტად სხვაობაო. რა გასაკვირი მაგია, უარესების გეხდება რა. იგი იმას გეტყვი, აგერ კაცო არ გეცოდინება შენ. სასიხარულო კი არაფერი არ. ეს გურამია რო იყო ჩვენი უმნელი ლოცი აგერ აი. ხო. მაგას ბიჭო აგერ ოთხი დღის უკან ხო. ახმელიაზე გლიჯა გულმა გააგორა კაცი მაგის ზედამეტი და მერე ეს ექიმები ისენი ყოფილან მოსული და 200 გრამი რო დელიაო ამაცო არ დაემართებოდა მაგამ რა. ხო და უჯი ვიყავი ბანაშვილზე, აი ისეთი შეწუხებული სახე აქვს ბიჭო. შეწუხებული სახე რატოა? სამი დღეა უკვე არ დაულეველი შეწუხებული სახე ექნება, აბა რა ექნება ძმაო. მერე? მერე მაგი რა არის, ბიჭო, მაგაზე უარესებიც გეხდება რა ამბებს იღებ რა. იგი შენ იმის ამბავი არ გეცოდინება, რა ქვია? შორენა და ის რო შერიდნენ, რატია? მაგარმა ხომ მითხარი ერთი კვირის უკან დაკლეს ერთმანეთიო და აღარ დაკლეს კი არა, ზო ხოცვაში ლეტო არის და სასამართლოში საქმე და ადვოკატები და ყველა ჩართულია და ქონების გაყოფაზე და იმგენზე იყო ლაპარაკი, მაგრამ მოსამართლემ შეარიგა თურმე მაგეს სამი შვილი ხო ყავთ? ხო და მასე მოსამართლეს უთქვია სამი არ იყოფა კარგად ორზეო და მერე ერთი გააკეთეთ კიდევ და ორ-ორი კარგად გეიყოფაო მოსამართლეს უთქვია თვითონ. ეს შეარიგა. რა ამბავია ხა მაგაზე უარესებიც გეხდება კაცო რა არის ეს? მაგაზე მაგარს გეტყვი ვაფშე სასწაული. ეს ენაბლურბო გოჩაია ჩვენი. ხო. ენაბლუ. ის რომ მიიყვანა ცოლად მოუყვანია ის თამრიკია როა ფარმაცევტი. ის რაფერ მეიყვანა ბიჭო, ეს თამრიკია შხვართივით გოგოა და ეგი მუდო ბიჭო, რას გავს ეს? ხო და ეს აფთიაქში აცხა არის ხო ის ენა რო ენაბლუ რო არის და აფთიაქში შესულა მაგასთან რა. ხო და იგიო ამას ეუნება თურმე თამრიკიას რომ იგიო პრეზერვატივი მინდაო X X X X X ელიო და იმას უფიქრი ამას რამხელა ქონიაო და გაყვა ცოლად და ქორწილის ღამეს გეირკვა რომ ენა იძლებოდა თურმე და მაგიტო. აი რა ამბავია ხა მაგი რა მაგაზე უარესებიც გეხდება კაცო. რაღაცა ისეთი ამბავი მომიყევი რომ გამიკვირდეს. რა არის მაგი რა ამბებია? გეტყვი მაშინ ძმაო. გეტყვი მე არ მინდოდა რაცხა დამემძიმებია შენთვის ის თუ არა გეტყვი და იზლუქუნე და იტირე მაგერ ძმაო დაგილმება ფეხები ცრემლები ძმაო. მომიყევი ხო. გელაია გელუგია ხო. გელაია მისულა სახლში და ცოლი საყვარელთან ძმაო. გადმოუღიე თოფი რო აქ ჯერ საყვარელს გლიჯა დააგდო კვახივით ძირს, მერე მის ცოლს ავტომატი გადაცხრილა და უღია მერე ნაგანი და იგლიჯა თვითონაც ხო და სამი კაცი არის გაგორებული ძმაო აგერ რა. რაფერ არის ახლა მაგ თავი თუ მეიკლა იგანი რაფერ რას მეუნები? ევა ჩრიტინო, იო ამხელა კაცი გა ჯერ შეისწრო და მოკლა ისე თქო და მერე მეიკლა თავი თქო. მაგაზე უარესი შეიძლება მომხდარიყო მაგი რა არის? შენ ბიჭო ნუ გადამიყვანე მართლა ჭკუიდან რა გამიტრაკე ბიჭო ბოლო საქმე გეუნები აგერ სამი კაცი არის გაგორებული მთელი ქალაქი ფეხზე არის და მეტი უარესი რა შეიძლება მომხდარიყო ერთ. მაგაზე უარესი რა არის ჩემო ძამია და გელაია რომ მოსულიყო ორი საათით ადრე სახლში ჯერ მე მომკლავდა და იუბედური ქენად არ რჩებოდა იქანა.. ვერ გევიჯე რაც რა დამანებე კაცო თავი ახლა მივდივარ იქანა ნატოიასთან და მისმა ქმარმა არ შემომისწროს იქანა სახლში თორე მაგი გელაიაზე უარესი არის გიჟი არის ოხერი გატარეული დამაკლავს ბუსივით იქანა. მე მეთქი კაცო მოშორია კი რა ახალი ამბები კი არა ის ახალი აკვირდი.